რუსთავი არის ყოველთვის შრილებების მომხრე. რუსთაველები ყოველთვის ელიან ხელისუფლებისაგან. მათი დაპირებების შესრულება სამწუხაროდ არც ერთმა წინახელისუფლებამ ვერ შეძლო იმ დაპირების შესრულება, რომელსაც ისინი ესე უხვად გასცემდნენ. ჩვენ უნდა დავამკვიდროთ ეს ახალი სტანდარტი, როდესაც პოლიტიკოსები პასუხს აგებენ მათ სიტყვაზე და ლელო იქნება პირველი, რომელიც ამ სტანდარტს დაამკვიდრებს და ჩვენ აუცილებლად მოვიტანთ გამარჯვებას ერთად. ჩვენ გვინდა რომ რუსთავს სპეციალური კანონმდებლობა მიუძღვნათ. მიუძღვნათ იმიტომ, რომ აი ეს მიძინებული და ეს დავიწყებული პროფესიები, ეს გაჩერებული ქარხნები უნდა თავიდან ამომუშაოთ. და ეს არ არის ლიტონის სიტყვები. მე არ ვარ ის პოლიტიკოსი, რომელიც ბევრს ლაპარაკობს. მე ყოველთვის ვიყავი ჩემ მეგობრებთან ერთად საქმეზე ორიენტირებული. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რაც საქართველოს დღესდღეობით ჭირდება არის აღმშენებლობა, ქვეყნის აღმშენებლობა და სად თუ არა რუსთავში უნდა განვახორციელოთ და დავიწყოთ ეს ყველაფერი. აუცილებლად უნდა დავდგეთ ფრონტის იმ ხაზზე, საიდანაც ჩვენ დავინახავთ ყველაზე ნათლად ჩვენი ქვეყნის მომავალს. დაახლოებით ერთ თვეში წარმოადგენთ ჩვენს პროგრამას, იმისთვის რომ რუსთავში კონკრეტულად ის გაკეთებას ვაპირებთ და როგორ ჩვენ ვიზრუნებთ ურბანული განვითარებისთვის, ეკონომიკური განვითარებისთვის, რუსთავს მივცეთ საერთოდ განსხვავებულ ახალ ეკონომიკურ სახეს, რომელიც მას არ ჰქონია აქამდე სამწუხაროდ მთელი დამოკიდებულების პერიოდში, ჩვენ დავაბრუნებთ ამ ქალაქში იდეას და აუცილებლად დავიცავთ ადამიანს, როგორც უმთავრეს ღირებულებას. ადამიანი უნდა გახდეს ამ ქვეყნის პოლიტიკის აბსოლუტური ქვაკუთხედი.